Ruas წესით Nino სკოლაში უნდა ყოფილიყო და თანაკლასელებთან ერთად გაკვეთილებს დასწრებოდა. Თუმცა სახლში დაბრუნებულ ბაბუას საზარელი სურათი დახვდა. Ბავშვი ბლის ხეზე ჩამომხრჩვალი იპოვა. Ბავშვმა მოიკლა თავი, მისი დანაშაული გამოისყიდა. Მანდაც შევა რამდენიმე. რა დანაშაული გამოისყიდა? რა დააშავა 14 წლის ნინომ ან რა დანაშაული გამოისყიდა? Ამ კითხვაზე გოგონას ბაბუის კომენტარი ამ ამბავს კიდევ უფრო შემზარავს ხდის. მოძალადე ამ თვითმკვლელობამდე რატომ არ დააკავეს? მანამდე რატომ არ დააკავეს? დაბადებული არ ვიცი. კითხვა არ გიჩნდა. ან მაშინ მილიციაში ეკითხე, მე რა ვიცი რა. ეს კითხვები არ გაქვთ თქვენ? ამბობენ რომ სახლში ძალადობდნენ. არა, ხელი ძალადობა არ ყოფილა, კაცო. თვითმკვლელობა იყო მაგრამ ჩამეხშო თავი და ვсё. ინერულა ბავშვა სკოლაში ვეძებდა, ისე ვეძებდა და ჩამეხშო თავი. მე რა გითხავ?